ევროკომისიამ აღიარა, რომ კლიმატის ცვლილებასთან ბრძოლისთვის განკუთვნილი ევროკავშირის ფონდები გამოიყენა მემარცხენე არასამთავრობო და კლიმატის ორგანიზაციების დასაფინანსებლად, რათა საიდუმლო გავლენის ოპერაციის ფარგლებში ჩაეხშო ევროპელი კონსერვატორების ხმები. ამის შესახებ ინფორმაციას ავსტრიული გამოცემა ექსპრესი ავრცელებს, რომელზე დაყრდნობითაც პორტალმა ვიზეგრად-24-მა მასალა გამოაქვეყნა. ექსპრესის ცნობით საუბარია სახსრებზე LIFE-ის პროგრამიდან, რომელიც გარემოს დაცვითი ინიციატივების დასაფინანსებლად არის განკუთვნილი. 2014 წლიდან ამ პროგრამის საერთო ბიუჯეტი 9 მილიარდი ევრო იყო. როგორც გამოძიებამ აჩვენა, ამ პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხის ნაწილი ევროპაში კონსერვატიული და ევროსკეპტიკური პოლიტიკური ძალების წინააღმდეგ მიმართული საინფორმაციო კამპანიების დასაფინანსებლად გამოიყენებოდა. შიდა დოკუმენტების თანახმად სამიზნე კამპანიები შემუშავდა ევროკავშირის სააგენტოებსა და კლიმატურ არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის თანამშრომლობით. მათ შორის დაგეგმილი იყო თუ რომელი კრიტიკოსები გახდებოდნენ, ვინ გახდებოდნენ კრიტიკის სამიზნეები. ეს ჩვენ ხედავთ უკვე ევროკომისიის ფარგლებშიც ასეთი ტიპის ხილებას, როდესაც არასამთავრობო სექტორი გამოიყენებოდა არა მართლზომიერად სახსრების გადაცემისათვის და მე ამ სახსრების კონკრეტული ვიწრო პოლიტიკური ინტერესების მიღწევის მიზნით. ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს, რომ თუ რაოდენ მნიშვნელოვანია, რომ იყოს გამჭვირვალობა, რათა ის მიზნები, ის თანხები, რომელიც არის საჯარო ასე თქვა და ბიუჯეტიდან აღებული, სწორედ ხალხის სასიკეთოდ საერთო ასე თქვა სიკეთისთვის იყოს მოხმარებული და არა ასე თქვა დაფარული მიზნებით, დაფარული პოლიტიკური მიზნების მისაღწევად.